Kobulatis sakre bulos xhtoma kamatisa da sitqveri dapirispirebis fonze mimdinareobda xhtomis daqebamde ramdenime gantskhadeba gaketda. Purjanidze demokratebisa da natsionaluri mozdraobis tsavrobis sopel khutsobnis sabasho bagis mishenoblobaze dasaknobulebistvis khelfasis gautsamlobis sakitkhit daintereseden. Deputatebi aseve ipotekarebis da turistuli sezonis temis dghis tsrikshi shetanas itkhovdnen khmata umravlesobit sakrebulom aghnishnuli sakitkhebi ar ganikhila. Წინა შტომაზე გაჟღერდა ახლო ინფორმაცია, რომ ბატონი რაც პირდაპირ ქონდა მოლაპარაკება იმ კომპანიასთან, მან განაცხადა, რომ მას პირადად ქონდა შეხება ამ თემასთან და დაგვირდა, რომ ბოლო დღე იყო პარასკევი, როცა გადაწყდებოდა ამ ბაღის მუშახელის ან ხელოსნების ხელფასთან დაკავშირებით გადაწყვეტის პრობლემები. ანუ მაინტერესებს, რა მოილაპარაკეთ პარასკევს შეხვედრაზე და რა გადაწყდა, რომ ამ მოსახლეობას დღეს უთხრათ პასუხი. მივმართეთ საკრებულოს, რომ საკითხი განხილულიყო, ეს იყო ერთ-ერთი მართლაც უდიდესი პრობლემა ქობულეთის რაიონისათვის, ეს არის იპოთეკარების პრობლემა და მეორე საკითხი ეხებოდა კონკრეტულად ხუცუბნის ბაღზე ჩატარებულ სამუშაოებს, როდესაც მოსახლეობამ ვერ აიღო ფაქტიურად შესრულებული სამუშაოებისათვის განსამჯენ. ყველა ჩვენთანაც უნდა გვაწუხებდეს ეს პრობლემები და მე მართლაც უმრავლესობის პოზიცია მაკვირვებს. ველი კუთხიდან რაც შეიძლება ერთადერთი ის არის, რომ კომპანიას სწოვოთ, რომ მის მიერ ატლანტიკი თანამშრომლები, რომელთანაც მას მიერ მან დააბრუნა ხელშეკრულება, ხომ საფუძვლად რომ დროულად როგორც ჩვენი მოსახლეობა ადგილობრივი, რომელიც მუშახელი იყო და თქვა იმუშავა ხელფასზე გადაუხადოს ამ თორე ჩვენ არანაირი იძულების ბერკეტი რომ კერძო სამართლებრივი დავაში ჩაველოთ და კომპანია ვაიძულოთ რაღაცნაირი მეთოდებით რომ ეს ამ დააკეთოს ეს არის სამართლებრივი პროცესი